დაიჭი. ქრისტი, მოგიმზადე 9 საჭმელი. ერთი აქედან ჩავიფიქრე და თუ გამოიცნობ, რომელი ჩავიფიქრე, ის აუცილებლად უნდა შეჭამო. ის რა საჭმელებია, ბიჭო? ქრისტი, ჩავიფიქრე ერთი საჭმელი და აუცილებლად უნდა შეჭამო მეთქი ერთი. გამოიცანი ეხა რომელია. რამდენ კითხვაში უნდა გამოვიცნო? ოთხში. ოთხში. არა, სამში. სამში. საჭმელი რომელიც შენ ჩაიფიქრე, წერისგან კეთდება? რა თქმა უნდა, კი. მე გავდავები? რა თქმა უნდა. ანუ ბურგერი, ობიანი კვერცხი, ხინკალი, ისა რა ქვია, პიცა, ხაჭაპური, მწვადი გამოირიცხა. დიახ, და რა დაგვრჩა? დაგვრჩა მატლი, ხოჭო და კალია. გამოიცანი ეხა რომელი ჩავიფიქრე ქრისტე და იმას მიირთმევ. მიდი გოგო, გააგრძელე. მე არ მინდა. გამოიცანი, მიდი, თამაში უნდა დავასრულოთ ჯერ. საჭმელი რომელიც შენ ჩაიფიქრე. ისა დახტუნაო? არა. ანუ კალია არ არის. გილოცავ. კალია არ არის. საჭმელი რომელიც შენ ჩაიფიქრე. ჯერ ესეთი ესენი საჭმელები არ არის. ხოჭო და მატლი საჭმელი არ არის. იჭმევა, როგორ შეგიწვავ? არ მინდა. შეგიწვავ, მოგიხარშავ მაშინ. არა. საჭმელი რომელიც შენ ჩაიფიქრე, ფრენა შეუძლია? რა თქმა უნდა, ქრისტი, შეუძლია ფრენა. ანუ მატლი არ არის? მატლი არ არის. და შენ გაიმარჯვე ქრისტი, შენ გამოიცანი, ეს არის ხოჭო და ახლა შენ მირთმევ ხოჭოს. მზად ხარ? არა. მე არ შევჭამ. შეჭამ. არა. დაიჭი. ეს სასაცილო არ არის. ხო იცი რა ხოჭოები არ მიყვარს. აი ქრისტის შეშინებული სახე თუ შეიძლება დასქრინეთ და კომენტარებში ჩააგდეთ.